წარმატება მანდარინებს, საქართველო კი ევროკავშირის პროგრამის შემოქმედებითი ევროპის წევრი ხდება. კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი ხვალ ბრიუსელში ევროკომისართან ერთად ხელს მოაწერს შეთანხმებას. შემოქმედებითი ევროპა ექვსწლიანი პროგრამაა, რომელიც ევროპული კულტურის, აუდიოვიზუალური საშემსრულებლო თუ სახვითი ხელოვნების, საგამომცემლო, კინო, ტელე, მუსიკის, ინტერდისციპლინარული ხელოვნების, კულტურული მემკვიდრეობისა და ვიდეო თამაშების ინდუსტრიის მხარდასაჭერად შეიქმნა. პროგრამაში მონაწილეობის მიღება შეუძლია კულტურის სფეროში მოღვაწე ორგანიზაციებს, რომლებიც შექმნიან პროექტებს კულტურისა და მულტიმედიის სფეროში. პრაქტიკულად საქართველო კულტურის სფეროში ხდება ევროკავშირის წევრი. კრეატიული ევროპა ეს არის პროგრამა, რომელიც შექმნილი არის საავტორო ფილმის, კულტურის, მედიის, ზოგადად ხელოვნების ყველა მიმართულების პრაქტიკულად მხარდასაჭერად. აღსანიშნავი ის არის, რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ქვეყნებს შორის ჩვენ ვართ პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი ქვეყანა, ვინც უკვე ესე ხელს აწერს და ოფიციალურად ხდება ამ პროგრამის წევრი.